გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში Porsche Cayenne-ის უკანა 4 დღეშიან სუპორტებს, რომელიც რამოდენიმე ხნის წინ ვიყიდე, რომელიც არის Brembo's ბრენდის და იცით რომ ამ სუპორტების დაყენება მინდა Golf 3-ზე იყოს ამ შემთხვევაში წინ, უნდა გავუკეთოთ რესტავრაცია და მაქსიმალურად მოვიყვანოთ ესეთ კარგ ვიზუალზე. ამ ეტაპზე ესე გამოიყურება ეს სუპორტები, წინ ამ ფლობელს, ვისგანაც ვიყიდე, რაღაც დონეზე ქონდა გასუფთავებული, მაგრამ ეს ისტონი არ არის გასუფთავების, რასაც რესტავრაცია მოითხოვს და რასაც რეალურად ეს სუპორტები იმსახურებს. ამიტომ ჩვენ გავასუფთავებთ ქვიშის ჭავლით, წავიღებთ ნიკასთან დისკები, სადაც გავასუფთავეთ, რომ მივიღოთ მაქსიმალურად კარგი შედეგი. გავასუფთავებთ ისე, რომ არ დავაზიანებთ ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებულ სალნიკებს, რომელიც არის დგუშების გარშემო და ნუ ამის გამო ვერ უღებავთ კიდევ თერმულად და მოგვიწევს ჩვეულებრივი მაღალ ტემპერატურაზე მომუშავე საღებავი ჩეღება. რადგან თერმული ღების დროს ტემპერატურა, როგორც ვთქვით, ძალიან მაღალზე ადის და ეს ეგრეთ წოდებულ სალნიკები უბრალოდ დადნებოდა და მოგვიწევდა ახლი ჩანაცვლება, მაგრამ ახლის ყიდვის საშუალება ამ ეტაპზე არ გვაქვს და მოგვიწევს ესე მაღალ ტემპერატურაზე მომუშავე საღებავი ჩეღება. ასე რომ გავასუფთავოთ და შემდეგ აუცილებლად გეტყვით, რეები გჭირდება და როგორ უნდა შევღებოთ, რომ მივიღოთ ძალიან კარგი შედეგი. Gatbat doar nu e gatavat, ne-ți ghilot sau asa de gaihare. Normal urat, gargat. Cad mă uitam, suportăți. Da, magrat, da. Și s-a famisat. Nu am care așa. Bădi, nu gărd aici? Ai, e saris. E bătă, cargi arăt, gușe biara mă, e nu tără. Am dat și ce înșemă, uli, zise. Grup acti urat. Ai să rezine biar mă mihnere, da ziandebă, doar da ziandebă. Am ați imediat double ceaulze gavacate, pentru rezidebi ar să da ziende. Talien cargi. Cargi, bacio, da uite-o, cu mașina mea, pe stai, da girecă. Tak, madlova didi, abadroept. Talien, magari și de gândurile, pravur, covătus. Stilu. Se am defecte pisai și fac cu tamul seba. Am mers cu risc, mă. Ce și dar e tu, cargi, haresc, este rândul și maxim. Ești, ești alabai. Hoda. Aziurile. Ki, ki, am așa poate și ori zehla. Turkmenetci zegli da urges. Ki, ki, ehla ca zmohte, ești ambal. Nu cred, eseni, ari, sa acum am zis, ciarbat corozire buliat gilebi. Am o asupta, vet, maximal urat. Amis, vizualurim, hrizga, mă soreba, aia mea, scuris cop. Savara udot, coila ze cargi varianti, ikneba, ai mesahis, cargi, epoxiduri, an termuli spagli, ai aluminii su variant, și tușe gilero, la mega moike. Izmere, ecam de bareba, e greto de buli, zumbaris ca galdi, da mușavebas, brat, tavism hriu, idealul, jedex moxem, zedapiri, gastordeb. Ერთადერთი აი ეს დეტალები, რომლებიც არის რკინის, ეცადე რომ ამას წყალი არ მოახვედრო, იმიტომ რომ ეს ანუ ეს სამაგრები არის, ანუ ეს იცავს აი ამ ეგრეთ წოდებულ პატარა შლანგს. შლანგი არა, უფრო ზუსტად მილია ეს მეტალის. ხო და ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი რკინა, დანარჩენი ალუმინია, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის მერე დაიწყებს ოქსიდირებას, ამიტომ პრობლემა არ არის არანაირი. კი ბატონო. მაინც ეპოქსიდის შპაკლი? ეპოქსიდის შპაკლი, რა თქმა უნდა, ანუ ესეთ ვიზუალური მხრის გამოსწორებას შეუწყობს ხელს ნამდვილად. კი ბატონო, მადლობა დიდი კონსულტაციისთვის. ყოველთვის მოხარული ვარ. კარგი შედეგისთვის, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა შენ. ასე რომ ახლა გადავდივარ დღემდეზე. შევიძინეთ ესეთი ეპოქსიდი შპაკლი, რომელიც გამოიყენება ზუსტად ესეთი ღრმადაზიანებების ამოსავსებად. როგორც ხედავთ, გარკვეულ ადგილებში ეს სუპორტები საკმაოდ კოროზირებულია და როგორც გითხარით დისკების ვიდეოში, თუ ღრმა ადგილის ამოსებაა საჭირო, აუცილებლად გამოიყენეთ ეპოქსიდი შპაკლი. ხოლო თუ შესაძლებელია და მცირე დაზიანება აქვს, მაგ შემთხვევაში, რაც დისკებზე გამოვიყენეთ, სრულიად საკმარისია. ამ სუპორტებს კი ნამდვილად ჭირდება ეპოქსიდის ეგრეთ წოდებული შპაკლი. ეხლა მოხსნათ მაქსიმალურად რის მოხსნასაც შევძლებთ და დავიწყებთ დამუშავებას.
Დავასრულეთ დამუშავება, გაცილებით უკეთესი შედეგი გვაქვს ახლა და გადავდივართ უკვე რებვაზე, ჯერ რა თქმა უნდა დავგრუნტოთ ეს სუპორტები ესეთი გრუნტით და შემდეგ დავასხათ საღებავი. გამოვიყენებთ ესეთ საღებავს, რომელიც არის კონკრეტულად სუპორტებისთვის, რამოდენიმე საღებავი მირჩიეს, ეს არის APP-ის საღებავი და კიდევ მირჩიეს PPG, თუმცა PPG-ს არ ჰქონდა ყვითელი ფერი და გამოვიყენებ APP-ის საღებავს. Ამასობაში კი მომდევნო ვიდეოს შესაღებაც გეტყვით, ამ საღებავებმა გადამაწყვეტინა, რომ ჩავატაროთ ტესტი რეალურად უძლებს თუ არა მაღალ ტემპერატურას.
ან რომელი უფრო უძლებს შედარებით ისეთი, რომელშიც მეტი თანხა გვაქვს გადახდილი, თუ შედარებით იაფი და გვაძლევს ანალოგიურ შედეგს. შეიძლება რომ ერთი ფასი ზღირდეს, არც ეგაა გამორიცხული, მაგრამ ხარისხის ტესტს ჩავატარებთ და ნახავთ რომელი უფრო კარგად მუშაობს მაღალ ტემპერატურაზე. ეხლა კი შევფუთოთ სუპორტები და დავიწყოთ პირველ რიგში დაგრუნტვა. Დაგრუნტვამდე აუცილებლად გაწმინდეთ დეტალი, რის შეღებვასაც აპირებთ ესეთი გამხსნელი, ანუ ეგრეთ წოდებული რასტვარი წელით. Manam sanam grunti shreba, amasobashi es rkinis damtsavi detalebis daugrunte da shevqeba eseti natsrisperi sagabavit, romelits asevi aris magal temperaturaze momushave. Tavinam fikrobdi rom es detalebi gameformebina shavad, magram chota banaluri mechveneba shavi peri da tan es peri disketan mimartebashi fikrob bevrat upro moukhteba.
Tavasrule cereba 24 საათს ვაცდი რომ საღებავი სრულად გაშლეს, რადგან ზამთარია და გვიან შრება. მანამდე კი მოვაწესრიგებთ კოროზირებულ საჰაეროებს. რა თქმა უნდა, ამებსაც დაუგრუნდავთ და შევღებავთ, ისევე როგორც მილის დამცავი რკინის ჭანჭიკებს. ასევე რეზინის ხუფებს რამოდენიმე წუთით ჩავდებთ ბენზინში, რომ ძველი საღებავი მოვაშოროთ და შედარებით გავაშავოთ. ხოლო როდესაც ერთი სრული დღე გავა და ყველაფერი კარგად გაშრება, შემდეგ უკვე ავაწყობთ ყველაფერს და გაჩვენებთ საბოლოო შედეგს. Ოცდაოთხი საათის შემდეგ სუპორტები ესე გამოიყურება. ვფიქრობ, საკმაოდ კარგი შედეგი მივიღეთ. Ну, პირვანდელ ვიზუალს ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ჯობს, თუმცა, რა თქმა უნდა, უკეთესი შეიძლებოდა. Მაგრამ სახლის პირობებში საკმაოდ კარგი რეზულტატი მივიღეთ. ეხლა კი დავუყენოთ ყველაფერი ისევ, რაც დასაყენებელია და შევხედოთ საბოლოო ვიზუალს. Ესეც საბოლოო შედეგი, თუ როგორ გამოიყურება რესტავრაციის შემდეგ ჩვენი Porsche სუპორტები. Ფიქრობ, რომ მართლა კარგი შედეგი მივიღეთ, იმ პირობებში რა პირობებშიც ჩაუტარეთ რესტავრაცია. ანუ რა თქმა უნდა, მთავარი შტრიხი რაც აკლია ამ სუპორტს არის Porsche სტიკერი. Ну, винда мехмаребо дам стикерис дамзодებაში თუ არა სტიკლაბი. მადლობა ძალიან დიდი ამ სარეკლამო კომპანიას, რომ გვერდში მიდგას და მეხმარება ესეთი კარგი და ხარისხენი სტიკერებით. მე კი ის გადამრჩენია დავაკრა და უკეთესად დაგათვალიერებინოთ მიღებული შედეგი. იმედია მოგეწონოთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დალაიკეთ და მომდევნო ვიდეოსაც ვეცდები, რომ ძალიან მალე შემოგთავაზოთ. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის და დროებით.